Jakob Gogebashvili, ცნობილი ნივთები და ხელნაწერები, ჭურჭელი, მაგიდის ლამპარი, საფულე პასპორტი და ანდერძი ქართულ საზოგადოებას. Პირველად მწერლის და საზოგადო მოღვაწის ნივთები თეატრის, კინოს, მუსიკის და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში გამოიფინა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი დედაენის პირველი გამოცემებიცაა. გამოფენა გოგებაშვილის 171 იუბილეს ეძღვნება. Მაგიდის ლამპა, რომლის შუქსეც გადმოცემის მიხედვით დედაენა დაიწერა, პირველი საკითხავი სახალხო სკოლებისთვის. Jakob Gogebashvilis პირველი გამოცემები, მისი ბიბლიოთეკიდან და მწერლის მიერ შედგენილი რუსკოე სლოვოს ტყვიის ასოების სტამბისთვის, თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში, მწერლისა და საზოგადო მოღვაწის დღემდე უცნობი მემორიალური ნივთების და არქივის პრეზენტაცია გაიმართა. გოგებაშვილის ნივთებს ჩვენ ისე უვლიდით, როგორც საკუთარს, იმიტომ რომ გოგებაშვილი არ არის მარტო დედაენა, კაცი, რომელიც იყო მილიონერი და იყო ხალხისთვის, ერისთვის. Jakob Gogebashvilis ნივთები, რომლებიც დღემდე ბევრს არ უნახავს, სამუშაო კაბინეტის ავეჯი, ამპირის სტილის ტახტი და სავარძლები, ბროლისგან დამზადებული სარკე და ის ბრინჯაოს ქანდაკება, რომელიც გოგებაშვილს მთელი ცხოვრების განმავლობაში სამუშაო მაგიდაზე ედგა, დღეს უკვე ხელოვნების სახს ეკუთვნის. ეს ქანდაკება, როგორც სავარაუდობენ, ეს ნივთი მას თავის საწერ მაგიდაზე ჰქონდა განთავსებული. აქ თავმოყრილია ასევე მისი სხვა ნივთებიც, ტუმბო, ასევე ეს მაგიდე სავარძლები. ეს ნივთები, რა თქმა უნდა, უკვე იაგობის სულს ინახავენ. Jakob Gogebashvilis ხელნაწერი არქივი, რომელმაც ბინა ხელოვნების ცენტრში დაიდო, მის პირად წერილებს, პასპორტს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქართული საზოგადოებისადმი მის ანდერძს მოიცავს. ეს კოლექცია, რომელიც ჩვენს მუზეუმს გადმოცა, არის ძალიან ძვირფასი, მათ შორის გამორჩეულია Jakob Gogebashvilis ბოლო ანდერძი, ასე ქვია ანდერძის საზოგადოებისადმი, არის საოცარი ტექსტი. ის მთელ თავის მოძრავ და უძრავ ქონებას უტოვებს ქართველ ხალხს, თუმცა ეს არ არის მნიშვნელოვანი. ის თავის მოძრავ ქონებას, თავის დივიდენდებს ტოვებს იმისათვის, რომ მომავალმა თაობამ კარგი განათლება მიიღოს. ნივთები, რომლებსაც წლების განმავლობაში გოგებაშვილის სახელობის პედაგოგთა კავშირის წევრები აგროვებდნენ, დღეს უკვე ერთ კოლექციად გაერთიანდა. ფართო საზოგადოებისთვის აქამდე უცნობი, უნიკალური ექსპონატების ნახვას ახლა ხელოვნების სასახლეში ნებისმიერი მსურველი შეძლებს.